და რის გაგებას აპირებს ჩემგან. და ღვთის პატივისცემის. ხო არ გაქვთ რამე შეკითხვები? აბა? ძალიან კარგი. აბა რამე შეკითხვა გიწერია? აბა მაჩვენ. ხო არ გაქვთ? მე ვეუბნები ხომ? აბა მოაგროვეთ მაშინ. შეაგროვეთ და მომეც. იცი რატო ვამბობ? რაც თქვენ გაქვთ შეკითხვები, ეგ თქვენთვის უფრო მეტად საინტერესო იქნება საუბარი. შეიძლება მე ისეთ რამეზე ვისაუბრო, ეხლა თქვენ ვარ გაინტერესებდეთ. ეხლა ამ წიგნზე რო თქვით, ამ წიგნის გამოცემის მიზანი იყო, რომ ეს პატარ-პატარა ისტორიები, იგავები, ჩვენი ცხოვრებიდან პატარა ამბები, რასაც ჩვენ ვიყენებდით წლების განმავლობაში, რომ არ დაკარგულიყო და არ დავიწყებულიყო და ვფიქრობდით წიგნად შემოგვეკრიბა. თავიდან გაყიდვაზე არც კი გვიფიქრია, უბრალოდ რაღაცა ერთად შეკრული რომ ყოფილიყო ეს ამბები, რომ იმიტომ ახლა ზოგი ისეთი იყო, რომ ვიღაცა რომ მოგიყვება. ზოგს ინტერნეტში ნახავ, ზოგს წიგნებში აღმოაჩენ და გვინდოდა რომ რაღაც თავი მოგვეყარა. ეს არის ნაწილი იმისა, რასაც ჩვენ საუბრობდით და ეხლა მეორე ნაწილზე ვმუშაობთ, რაღაცები გვაქვს კიდე შეგროვილი და სხვათა შორის ამას წინათ სურათი გამოგვიგზავნეს ჩვენი მე დავითნი არის სოფელში ქერეში და თბილისში სწავლობს ის გოგონა და მეტროში ვიღაცისთვის ბავშვისთვის გადაუღია ეს წიგნი რო უჭირავს. რო კითხულობს და თან ყველაზე მეტად რა მომეწონა. ეს წიგნი ახალივით არ გამოიყურებოდა. და წიგნი ახალივით არც უნდა გამოიყურებოდეს. ბევრჯეროა წაკითხული, ეთყობა იმ წიგნს რაღაცა მასწავლებელმა გამოაცხადა სკოლაში, რომ მოდი დავწეროთ ასეთი თემა, როგორ გავატარეთ ერთი კვირა. აი პარასკევი, საღამო პარასკევი დღეა, შაბათ-კვირა ხო დასვენება. და მასწავლებელმა უთხრა, მოდი ორშაბათს მოიტანეთ დაწერილი თემა, როგორ გაატარეთ ერთი კვირა. ეხლა ბავშვები უკვე ფიქრობენ, რა დავწეროთ. ამ გოგონას მარიამი ქვია. მივიდა ჩვენი საყვარელი მარიამის სახლში. მოკალათ და კარგად თავის საწოლზე, ბალიშებში ჩაჯდა, აიღო თავისი საწერი ბლოკნოტი და დაიწყო. აი ორშაბათს ეს სიკეთე გავაკეთე, ვიღაცას დავეხმარე. სამშაბათს ეს სიკეთე გავაკეთე, ოთხშაბათს და წერს. ეხლა მე დეტალებში არ გიყვებით, ეს წიგნი თუ დაიბეჭდა ღვთისმადლით დეტალებს მე იქნახოთ. და თან ახლა ბოლოში მიაწერა, რომ მეო მიკვირს კიდეცო სხვა ბავშვებიო, როგორ არ არიანო, კეთილებიო და ამაზე რო ვფიქრობო, ხვდებიო, რომ მე გამორჩეული ვარო, განსაკუთრებული ვარო. თუმცა მე უკვე მივეჩვიო სიკეთის კეთებასო და თითქოს ეს ჩემი ჩვეულებრივი ცხოვრების წესიაო და ჩემი ხასიათია უკვე რომ სიკეთეები ვაკეთო. და ეხლა დიდი სიხარულით ბოლოში გულიც მიახატა ამ თავის ნაწილს და დაკეცა. დახურა თავისი ბლოკნოტი, უკვე გახარებულია რომ მასწავლებელს რომ მიუტანს, აი გიორგი მასწავლებელს რომ მიუტანს. თან მასწავლებელმა რა უთხრა, იცი, დაწერეთ თუ გულწრფელად, რასაც ფიქრობთ, როგორც გაატარეთ ეს კვირა. და უკვე გახარებულია რომ მასწავლებელი რო წაიკითხავს ამას კლასში, მე შემაქებსო და იტყვის, აი ყოჩეხ მარიამ, როგორ კარგად მოქცეულ ხარ ამ კვირაში, კარგი თემა გაქვს. ეს ჩვენი ლუკა იმიტომაც არის მოწყენილი, რომ მთელი პარასკევს, საღამო, შაბათი დღე, კვირა დღე ფიქრობს აიღოს დაწეროს. მარიამი ხო მივიდა თუ არა მაშინვე დაწერა. ეს ლუკა მაშინვე ვერ წერს. ფიქრობს, რაც უნდა დაწეროს, ყველაფერი უმნიშვნელოდ ეჩვენება. მაგრამ რადგან მასწავლებელმა სთხოვა, მასწავლებლის თხოვნას, ესე იგი უპასუხოდ არ დატოვა. იმიტომ რომ მასწავლებელი ეხლა წარმოიდგინეთ, აი სულ ვეუბნები ხოლმე ბავშვებს. დავუშვათ დედა რო იყოს მასწავლებელი, აი დედა თქვენი რომ მასწავლებელი იყოს. როგორც გინდათ რომ ის ბავშვები დედა თქვენის მოსწავლეები თქვენს დედას მოექცნენ, ეცადეთ რომ თქვენს მასწავლებელს ეგრე მოექცეთ. ხო არ გინდათ დედა განერვიულებული რომ მოვიდეს სახლში, რომ აი ამ გულდაწყვეტილი რომ რომელიღაცა ბავშვმა
ასე თუ ისე გააკეთა რაღაცა. გესმით? ხო გინდათ რომ დედა გახარებული მოვიდეს, კმაყოფილი მოვიდეს თავისი მოსწავლეების ქცევით თუ სწავლით. ხო და იმ ბავშვსაც, ვისი მშობელის თქვენი მასწავლებელია, იმასაც უნდა რომ დედა ასეთ კარგ ხასიათზე მიუვიდეს სახლში, გესმით? ისე რომ ყველა მასწავლებელს გაუფრთხილდეს. აიღო ლუკამ, ეხა მოწყენილი რატოა რომ კარგი არაფერი არ ახსენდება. დაჯდა და დაწერა რომ აიო სამშაბათსო ჩემმა მეგობარმაო სკოლაშიო კალამი მთხოვაო და გაუტყდაო და მე მთხოვაო და მე უთხარიო რომ არაო ეს ერთი მაქვს და ვერ გათხოვებო. არა და მეორეც მქონდაო ჩანთაშიო. მაგრამო ორივე მიყვარდაო და დამენანა და ვერც ერთი ვერ მივეციო. ამას წერთან. ხუთშაბათს ასეთი რამე მოხდაო. დედა მთხოვაო რომ შვილო მაღაზიაში წადიო და მეო ძალიან დაღლილი ვიყავი, უარი უთხარი და მე ბებოს თხოვა და ბებო წავიდა მაღაზიაშიო. პარასკევსო კიდე ასეთი რამ მოხდაო რომ ერთი მოხუცი ბებო გზაზე გადმოდიოდა რაღაცა მძიმე რაღაცები ეჭირაო. კი ვიფიქრეო, მოდი გავჩერდები და მივალ და დავეხმარებიო, მაგრამ მე გადავიფიქრეო, გამობრუნდი და სახლში წამოვედიო და ეხა მასწავლებელო ბოლოში მიაწერა. ძალიან მიჭირს ამების დაწერა, რასაც წერო, მაგრამ რადგან გულწრფელობა გთხოვეთო, ამიტომ დავწერეო, მაგრამ მეც გთხოვთ ერთ რამესო, რომ ეს ჩემი ნაწერი ხმამაღლა არ წაიკითხოთ კლასში. და ეს ყველაფერი დიდად მიაწერა, რომ თვალში საცემი ყოფილიყო, რომ მასწავლებელს პირველი ეს დაენახა, რომ გთხოვთ, რომ ხმამაღლა არ წაიკითხოთ, ხოერიდება. თან მით უმეტეს ყველა კლასი ერთნაირი მეგობრული ხო არ არის. ზოგან შეიძლება დასცინონ, ზოგან რა იფიქრონ, ზოგან რა. სინამდვილეში კი რა იყო აქ დასაცინი. განა ყველას არ მოსდის ესეთი რამე რაც მან დაწერა. დახურა ეს ჩვენი ბლოკნოტი და დადგა მოხსენების დღე, პრეზენტაციის დღე, რომ წარადგინონ თავისი თემები. ახლა მარიამის თემას რო კითხულობდა, მარიამი გაბადრული იჯდა. რომ აი ამდენი სიკეთეები. ჯერ სხვა ბავშვებისაც აიკითხა მარიამის თემას რო კითხულობდა, მარიამს გულში სიამაყე ჰქონდა, რომ ნახეთ რა კარგი თემა მიწერია. როდესაც ლუკას თემა აიღო ხელში და დაიწყო კითხვა, ლუკამ შეაჩერა მასწავლებელი და სთხოვა, მასწავლებელო გთხოვთ, რომ ბოლოდან დაიწყოთო კითხვა. ბოლოში ხო გახსოვთ რა ეწერა? ბავშვები დასცინია, რაო ლუკა, ბოლოდან დაიწყე წერაო? არაო, ბოლოდან კი არ დაიწყო და მასწავლებელმა გააჩერა ბავშვები, დამშვიდითო და ამ დროს ვიღაცამ დააკაკუნა კარზე შემოვიდა ქალბატონი ნატო, ერთ-ერთი მასწავლებელი იმ სკოლის. გიორგი მასწავლებელმა ბავშვებს ბოდიში მოუხა და ბოდიში ბავშვობა ერთი წუთიო. მოვიდა და ეს შემოსული მასწავლებელი რაღაცას ეჩურჩულება ამ ჩვენ გიორგი მასწავლებელს. და შემდეგ დაემშვიდობა და წავიდა და ეხლა განაგრძო კითხვა, ისე ხმამაღლა კითხულობს. ნახეთ როგორი სახე აქვს. ეს ხო გახსოვთ რეები უწერია ამას რეულში. რა ეწერა? რა ეწერა გახსოვთ? სამშაბათს ო ვიღაცას კალამი არ ვათხოვე, დედას არ დაუჯერე და მოხუცს არ დავეხმარე. ხო და გიორგი მასწავლებელმა საზეიმოდ გაშალა მისი ბლოკნოტი და დაიწყო კითხვა. ხუთშაბათსო ლუკა როდესაც სახლში მიდიოდა, დაინახა ერთი ბავშვიო, რომლის მშობლებსაც დააგვიანდათ მისვლა სკოლაში და მოკლედ ტირის ნერვიულობს, პატარა ბავშვია, შეიძლება პირველ კლასელი, ესენი მეოთხე თუ მეხუთე კლასელები არის. თურმე ეს ბავშვი დაუმშვიდებია ამ ლუკას, ჯიბეები მოიჩხრიკა, ნაყინი უყიდია ამ ბავშვისთვის და მოთქვია რომ წამოდიო და მე გაპოვნინებ შენ სახლს, არის ნერვიულო, გამოკითხა სახელი და გვარი კითხა, მისამართი კითხა და შეპირდა რომ აპოვნინებდა სახლს და მართლაც იწალეს და მიიყვანა და სახლში დახვდათ გულგახეთქილი ბებო. რო დაინახა ისე გაეხარდა თვალები აუცრემლიან და ჩაიხუტა პატარა მათე ქვია ამბავს. გულში ჩაიხუტა და მე ადგა და ამ ბავშვის დედას, ანუ თავის შვილს
დაურეკა, ესე იგი რომ შვილო ვიპოვეთო მათეო მოიყვანა ერთმა ბიჭმა სახლშიო. ამას რო კითხულობდა მასწავლებელი, ბავშვები ესე იგი გაოცებულები უყურებდნენ. და ბოლოს მასწავლებელმა თქვა რომ ეს ყველაფერიო ლუკამ კი არ დაწერაო თავის ბლოკნოტშიო. აი ნატო მასწავლებელი რო იყო შემოსული, მან მითხრაო თურმე ნატო მასწავლებლის შვილი მათე ასე შეიფარა ჩვენმა ლუკამო და ასე მივიდა და სახლში მიიყვანა და დააბინავა. ესმით რაზეა ლაპარაკი და ეხლა ნახეთ ერთი მხოლოდ თავს იწონებდა მეორემ კი გულწრფელად დაწერა ის რაც შეეშალა. თქვენ როგორ ფიქრობთ? და მე რა უთხრა ნახეთ მასწავლებელმა ზარი რომ დაირეკა მარიამი გაიხმო გვერდით და ასეთი რამე უთხრა. მარიამ შენ ძალიან კარგი გოგო ხარო. კი ცდილობო რომ სიკეთე გააკეთო, მაგრამ სიკეთეს მაცხოვნებელი ძალა მაშინ აქვს, როდესაც ამას ჩუმად გააკეთებ. გესმით? ისე კი არა, ვიღაცას ხაჭაპური გაუტეხო და მე მთელმა სკოლა მიცოდეს რომ აი ერთმა მეორეს ხაჭაპური აჭამაო, შენ ამბობდი ამას, ეგრე კი არა. აი ისე როგორც ლუკამ გააკეთა. გააკეთა, მაგრამ თავის თავს არ ჩაუთვალა ეგ სიკეთეთ. რატო არ ჩაუთვალა? იცი თავის თავს სიკეთეთ. ეს ალბათ ყოველთვის ასე იქცეოდა. ვიღაცას თუ დაინახავდა, ეხმარებოდა. მაგრამ ის შეცდომებიც მოუვიდა. მშობელს რო არ დაეხმარა, მაგრამ ხონანობდა ამ ყველაფერს. გესმით რაზეა ლაპარაკი? თქვენ როგორ ფიქრობთ? მარიამს შეცდომა არ ექნებოდა? ხო ექნებოდა. ექნებოდა, მაგრამ ის ამ შეცდომებზე არ ფიქრობდა. არ დაწერა. ადამიანი, რომელიც თავის შეცდომებზე ფიქრობს, ის უფრო ღირსეული ადამიანი გაიზრდება, ვიდრე ის, ვინც მხოლოდ თავის გაკეთებულ სიკეთეებზე ფიქრობს. ეხთით რაშია საქმე. ისე რომ ნიშნები აქ არაფერ შუაში არ არის. ვინ როგორ სწავლობდა, ამას უკვე აქ არსებითი მნიშვნელობა არ აქვს. თუმცა ისე კი არ გაიგოთ, რომ სწავლა არ არის კარგი. სწავლა აუცილებელი. მაგრამ არსებობს სწავლაზე უფრო მეტი რამ. ეს არის რომ იყო ადამიანი. თორე ეშმაკმა ყველაფერი იცის. მაგრამ ეშმაკი თავის შეცდომებს არ ნანობს. ეშმაკს ადამიანი არ უყვარს, პირიქით ემტერება, შურს და მისი დაღუპვა უნდა. რისი სიმბოლოა სეფისკვერი? მოდი ჯერ ვთქვათ რა არის სეფისკვერი. რა არის სეფისკვერი? როგორ უნდა გაუფრთხილდეთ სეფისკვერს? ორი არის სეფისკვერი და ის უნდა გაუფრთხილდეთ როგორც ადამიანს. როგორც ადამიანს, არა, ადამიანს უფრო მეტად უნდა გაუფრთხილდეთ. მაგრამ იცი რას ვამბობ? როდესაც წირვის შემდეგ ჩვენ სეფისკვერს გვაძლევენ, აი იმ პატარა ნამცეცებსაც კი უნდა გაუფრთხილდეთ, ზის რომ არ დაგვეყაროს, ის დიდი სიწმინდეა, გესმით? დიდი სიწმინდეა და იმას უნდა გაუფრთხილდეთ, ზის არ უნდა დავარდეს. აბა კიდე რას ამბობდით? ანუ თან სეფისკვერი ისეთი რამე არის, ეგ არის ანუ ეკლესიური პური რა ერთი სიტყვით. ეკლესიაში ხო აძლევენ მაგ სეფისკვერს. ამ წირვის და მაგიტომაც ანუ უნდა გაუფრთხილდე ისე ანუ როგორც საეკლესიო ნივთს. სეფისკვერიდან ბავშვებო რაღაცა გარკვეული ნაწილი შუიდან ასე ოთხკუთხედად ამოიჭრება, იმას ტარიგი ეწოდება და წირვის დროს სწორედ ის გარდაიქმნება ქრისტეს ხორცად. და ღვინო კიდე გარდაიქმნება ქრისტეს სისხლად. და ჩვენ ამას ვეზიარებით. ეს არის ქრისტეს სისხლი და ხორცი, რომელსაც ჩვენ ვეზიარებით, რომელიც ადამიანს განწმენს. მაგრამ იყო ხოლმე ასეთი შემთხვევა, რომ ვისაც რაიმე დიდი ცოდვა ჰქონდა ჩადენილი და მისთვის ზიარება არ შეიძლებოდა, იმას მხოლოდ შეიძლება სეფისკვერი მიეცათ მისთვის, რომ თლად უნუგეშოდ არ წამოსულიყო ტაძრიდან, გესმით? სეფისკვერი შეიძლება ადამიანს სახლშიც ჰქონდეს და დილით უზმო როცა იქნება პატარა ნაწილი მიიღოს. ეს სიწმინდეა და ადამიანს ეხმარება სულიერ ცხოვრებაში. აბა კიდე რამეს ხო არ ამბობდით? არა? ჩვენ როდესაც ტაძარში შევდივართ და
იგივე გვაქვს თან შაბათ კვირას აღსარებას ვაბარებთ. კიდე ერთი თქვენია რომ კიდე წირვა ისე შეიძლება რომ შაბათს ჩავიდეთ ტაძარში და აღსარება ვქოთ. აღსარება უნდა თქვათ, უკვე თქვენ ვისაც აღსარებას ჩავაბარებთ, თელევიზიон და გულით უნდა ვცადოთ რომ ის აღსარება რაც თქვით ჩვენ იგივე არ გავაკეთებთ. იგივე არ, იმიტომ რომ სინანული სწორედ ეგ არის. ახლა თუ ადამიანი იპარავს და ამბობს რომ მოვიპარეო და კვლავ აგრძელებს მოპარვას, რა მნიშვნელობა აქვს მაგას? აღსარება ეგ არის რომ გადაწყვიტა რომ აღარ გააკეთო. ახლა თქვენ უკვე იმას აქში ხართ, აი 9-10 წლის ბავშვები ხართ, უკვე უნდა თქვათ ხოლმე აღსარება. და ნახე როგორ უნდა მოამზადო აღსარება. ძალიან მარტივად რო ვთქვათ, ესე იგი ჩვენ ხო ვიცით როგორ გვინდა რომ ადამიანები გვექცეოდნენ. ხო ვიცით არა, მაღაზი ადვილი რა არის, როგორ ქსიამოვნებს ხები რომ მოგექცნენ, მაღაზი ადვილი გამოსაცნობი რა არის, აი როგორ გინდა რომ გექცეოდნენ. კეთილად. შენ როგორ გინდა გექცეო? რას ქვია კარგად? აი მაგალითად ცუდი საქმე არ გაგიკეთონ, კიდე როგორ? აი კარგად რომ ცუდი საქმეები არ გავაკეთოთ. თბილად და ერთგულებით აბა? მეგობრულად გვექცეოდნენ. შენ რას? მეგობრულ სიყვარულით, ხალისიანი. რომ პატივი გქცეს, შენ რა სიტყვა? კეთილი საქმეები გაკეთე. რომ არ გვიღალატო, შენ რა სიტყვა? ყურადღება, ხო და ნახე რატო ამბობ, როგორც ჩვენ გვინდა რომ მოგვექცნენ სხვები. ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ ისე მოექცეთ სხვა ნებისმიერ ადამიანს. და თუ სადმე აღმოვაჩენთ, რომ ჩვენ რომელიმე ადამიანს ისე ვერ მოვექცეთ, როგორც ჩვენ გვინდა რომ მოგვექცნენ, არა? ესე იგი მან რაღაცა ცოდვა არის ჩადენილი. დაუშვათ მე ვინმეს ყურადღებით ვერ მოусმინე. მე ვიღაცას თბილად ვერ უპასუხე, ან უხეშად უპასუხე, გესმით? ან მოვატყვე, ან დავცინე, მე ხო არ მომეწონება ეგრე რომ მომექცნენ, არა? ესე იგი მე იქ ცოდვა ჩავიდინე. და აღსარებაში სწორედ ეგ უნდა თქვა. რაც ვერ გაუკეთე სხვა ადამიანს ისე, როგორც შენ გინდოდა რომ შენთვის გაეკეთებინათ. თქვენთვის ძალიან მარტივია, დაფიქრდით ხოლმე, აბა კვირის ბოლოს, აი როგორც ჩვენი ლუკა ფიქრობდა რომ ის ვერ გაუკეთა რაღაცა. ფაქტიურად ლუკამ აღსარება დაწერა, ეგრე არის ხო? აღსარება დაწერა. თუ ადამიანმა ლოცა არ იცის ეგრეთ წოდებული მამაო ჩვენო. მამაო ჩვენო სხვაგვარად საუფლო ლოცა ქვია ბავშვები, იმიტომ რომ ერთხელ მოციქულები ეუბნეოდნენ თავისი მოწაფეები რომ ალბათ ჩვენ ეგრა ტელეფონი ერთი შემახედე. მოდი. ესეთი მინდოდა ზუსტად. მადლობა დაჭი. მოწაფეები ეუბნეოდნენ ჩემო მეგობრებო იესო ქრისტეს. გვასწავლეო ლოცვა, როგორც ივანე ნათლისმცემელმა ასწავლა თავის მოწაფეებსო და უფალმა სწორედ ეს ლოცვა ასწავლა, მამაო ჩვენ. ამას ძალიან ღრმა შინაარსი აქვს ბავშვებო. ეს მარტო ის კი არ არის რომ ჩაარაკრაკო. აი მაგალითისთვის ვიტყვი. მამაო ჩვენოს რო ვამბობ. აი შენ ხო ამბობ მამაო ჩვენო. ხო არ ამბობ მამაო ჩემო, ხო არ ამბობ. მამაო ჩვენ, ანუ შენს გარდა სხვებსაც გულისხმობ, გესმის? ესეც მამაო ჩვენოს ამბობს, მეც მამაო ჩვენოს, ეს ვაშკაციც. თუ შენს მამას უწოდებ ღმერთს და ესეც და მეც და ეს პატარა გოგონაც. თუ ჩვენი მამაა ყველასი, ჩვენ ერთმანეთისავე გამოვდივართ. დაძმები არ გამოვდივართ. ხო, ოჯახი ვართ, დაძმები ვართ ყველანი ჩვენ ერთმანეთისა, გესმის და აი ესეთივე განწყობა უნდა გქონდეს ჩვენ ერთმანეთის მიმართ. თან ღმერთმა ამითი რა გვასწავლა რომ მე ვარო თქვენი მამაო, თქვენ ჩემი შვილები ხართ, გესმით? ამაზე უფრო თბილი რა შეიძლებოდა ეთქვა ღმერთ ჩვენთვის, რომ თქვენ ჩემი შვილები ხართ, გესმით? და მართლაც მისი შვილები ვართ. და ასე მრავალი რამ შეიძლება ითქვას მამაო ჩვენოზე, ეს ძალიან ვრცელი თემაა და ამაზე შეგვეძლება რომ და მამაო ჩვენოს თუ არ ამბობს, რა მოხდება და როგორ უნდა ილოცოს სხვანაირად. ლოცვა უამრავი არსებობს ბავშვებო. მაგრამ მამაო ჩვენო მაინც ყველა მიცის ასე თუ ისე ხომ ერთად. რატომ იცავენ ეს სულ შეკითხებია თუ გამოცხა რაღაც? ეს სხვა არა აქ ხო არა. მაშინ ეს თქვენ გქონდეთ.
რატომ იცავენ უგდლები შავ ტანსაცმელს? ეს ჩვენი სამოსია ბავშვები. ყოველთვის შავი არ არის სხვადასხვა ფერსაც, მაგრამ მე რაღაცნაირად სულ შავს ვიცავ, იმიტომ რომ ესე ვარ მიჩვეული. ჩემი მოძღვარიც სულ ასე იცავს, და? თუმცა სხვა ფერს თუ ჩაიცვან, რამეს კი არ დააშავა. რატომ უნდა ვილოცოთ ყოველ დღე? რატომ? რატო ვილოცოთ? რა არის ლოცვა? რა არის ლოცვა? ლოცვა ეს არის ღმერთთან საუბარი. ღმერთთან საუბარი. ეხლა წარმოიდგინეთ. მე რომ დილით ავდგები. ჩემ შვილებს დილამ შვიდობისა მეთქი არ ვეტყვი. ხო ჩავეხუტები, ხო მოვეფერები, მეუღლე შვილებს. თუ მშობლები არიან სახში, მშობლებს, თქვენ შემთხვევაში ხო მშობლები, ეხლა მე მშობლებთან ერთად არ ვცხოვრობ და იმიტომ ამბობ. ხო გვაქვს ურთიერთობა, გამარჯვებას ეტყვი. მე იქ დღის განმავლობაში ხო ერთმანეთს ვერ საუბრებით. განა შეიძლება ამ საუბრის გარეშე. ეხლა წარმოიდგინეთ, ოჯახში 5-6 ადამიანი ცხოვრობდეს და დილით ადგეს ერთი და არავის ხმა არ გასცეს. მთელი დღე ეგრე გავიდეს, არც საღამოთი, ძილის წინ არც ძილინებისა არ უთხრას, არც მშვიდობიანი ღამე არ უსურვოს და ეგრე დაიძინოს. შესაძლებელია? ხო და ეს არის ჩვენი ურთიერთობა ღმერთთან. ღმერთი ხო ყველგან არის. და თუ ღმერთი ყველგან არის, ესე იგი ჩვენ სახშიც ყოა ღმერთი. ხო მართალია. ღმერთი ყოველთვის არის ჩვენ სახში. ამიტომ რო ავდგებით, მშობელს თუ ეუბნები დილამშვიდობისაო, მშობელი რომ დავუშვათ აი კალამი გინდოდა და რომ მოგიტანა, მადლობას არ ეუბნები? ხო ეუბნები. დილა რომ გაგვითენდა, ხო ღვთისწყალობა, ჩვენ ახლა მივეჩვიეთ რომ დილა რომ გათენდა, რა მოხდა? ახალი არაფერი არ ხდება. მაგრამ ეს შემთხვევით კი არა, ღვთის დიდი წყალობაა ყოველი გათენებული დღე. ამიტომ უნდა მივიდეთ ხატების წინაშე, ან თუ ხატების შესაძლებლობა არ არის რაღაცა გარკვეულ მომენტში, სადმე სტუმრად ვართ და სხვა ოთახში მოგვიწია ისე ყოფნა, რომ იქ ხატები არ არის. მის გარეშეც შეიძლება. მადლობა ღმერთო, რომ გამითენდა კიდევ ერთი დღე. მომეცი ძალა, რომ ეს დღე შენთვის მოსაწონად გავატარო. ძნელი იქნება ამის თქმა. და იმ ლოცვების სიტყვებს ჩვენ თუ დავაკვირდებით, შინაარსი ზუსტად ეგ არის. მადლობთ ღმერთს, რომ მშვიდობიანად გაგვითენდა და ვთხოვთ უფალს, ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს, ჩვენს მფარველ ანგელოზს, რომ ეს დღე ღვთის ერთგულებით გავატაროთ. მერე ეგეთ ტელეფონი არ მომწონს, თორემ მაგას ჩაგდავდეთ. მოგეშინე, შეიძლება ეგ ჯობია, მე არ ვიცი. მერე ვლოცულობთ ერთმანეთისთვის, შენი ძმებისთვის, დებისთვის, თანაკლასელებს, ყველას იხსენებ ლოცვაში, გესმით? მერე ახლა საღამო რომ მოვიდა, ღმერთს მადლობას ვეუბნებით, რომ ესე მშვიდობით ჩაიარა ამ დღემ და ვთხოვთ, რომ ღამე მშვიდობიანი გქონდეს. დავუშვათ საჭმლის ჭამას ვაპირებთ. იქაც ღმერთის მიმართ ლოცულობ, მადლობას ვეუბნები, რომ იმ ლოცვით ის საკვებიც განიწმინდოს. რაღაც საქმის დაწყებას აპირებ. უნდა ვთხოვ უფალს, რომ ღმერთო, შენ შემეწია. შეიძლება სულ უბრალო რამე, ჭურჭელი უნდა დარეცხო. იტყვი, რომ უფალო, შენ შემეწია. და ნახავ, რომ როგორი უფრო ხალისიანად და კარგად გამოგივა ყველაფერი. ყველაფერი თუ ღმერთთან მიგაგ და ღმერთს აკურთხებინებ და ალოცინებ შენ საქმეს, ყველაფერი უფრო კარგად გამოგივა. ამიტომ შეგიძლიათ რომ ეს გამოიყენოთ. ღმერთი რატო კლავს პატარა ბავშვებსო? ეს არასწორად დასმული შეკითხვაა ბავშვებო. ღმერთი არავის არ კლავს. ღმერთი არავის არ კლავს. მაგრამ ჩვენ ღვთის განგებულებას ვერ ჩავწდებით. არის რაღაცა, რაც ჩვენს გონებაში არ ჩაეტევა. რატო ხდება ეს სამყაროში, ჩვენ მაგას ვერ გავიგებთ. მაგრამ ერთი რამე კი ცხადია. ჩვენ რო ღვთის წინაშე წავდგებით და თითოეულს მოგვიწევს რომ ღვთის წინაშე წავდგეთ, არა? იქ პასუხგაუცემელი შეკითხვა არ დარჩება. ღმერთის გულმოწყალების იმედად უნდა ვიყვეთ და იქ აღმოვაჩენთ, რომ იმაზე უკეთესად, რაც მოხდა, იმაზე უკეთესად ვერ მოხდებოდა ვერაფერი. ეგ უკვე რწმენის საკითხი. და თუ ადამიანს წამს, ის ბევრ რამეს დაინახავს. ზოგი რამე ისეთია, თუ არ ირწმუნა, ვერ დაინახავ. გესმით? რატომ არის ეკლესიაში სიჩუმე და სიმყუდრო? ჩვენ რა ვთქვით, ლოცვა რა არისო, ღმერთთან საუბარი.
ეხლა ჩვენ ხო ერთმანეთთან ვსაუბრობთ. ეხლა აქ რო ბავშვები იყვნენ უკან და რო ჟრი ამოლოდნენ, ჩვენ ესე მშვიდად ვისაუბრებთ. ესე რომ თუ ერთმანეთთან საუბარს სიმშვიდე ჭირდება, ღმერთთან საუბარს უფრო მეტად არ ჭირდება. ამიტომაც უნდა იყოს სიმშვიდე. როგორ უნდა გავიგოთ ადამიანს ჩვენთვის კარგი უნდა თუ ცუდიო? როგორ გავიგოთ აბა? როგორ გავიგოთ? როგორ? როგორ გვექცევა? ხე ნაყოფით შეიცნობაო ხო მართალი? ეხლა მაგალითად რო გაიგო, ხე კარგია თუ ცუდია? უნდა დააცადო რა ნაყოფს გამოიღებს ხო მართალი? ზოგი ცუდ ნაყოფს გამოიღებს, ზოგი კარგ ნაყოფს გამოიღებს. მაგითი მიხდები. შენს მიმართ რას აკეთებს? გამოჩნდება, არ არის დაფარული რო არ გამოცხადდეს, ყველაფერი გაირკვევა. თავარი ის კი არ არის ვინ როგორ გვექცევა ბავშვებო, თავარი ის არის ჩვენ ვის როგორ ვექცევით. აი გარი ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენ ღირსეული ადამიანი ვართ თუ უღირსი ადამიანი, მაგაზია დამოკიდებული ჩვენ სხვას როგორ ვექცევით. სხვამ რო ცუდი სიტყვა გითხრას, შენ მაგითი არაფერი არ გაკლდება. მაგრამ შენ თუ სხვას ეტყვი, ესე იგი შენში არის ეს უღირსი საქციელი და შენ უნდა განიწმინდო ამისგან. იმიტომ რომ პირი იმას ამბობს, რაც გულში აქვს. ხო მართალია. აი ხა მაგალითად ხო არის ნათქვამი, კოკასა შიგან რაცაც დგას, იგივე წარმოდინდებისო. აი დოქი რო იყოს, რო გადმოაყირავებ, რაც შიგნით არის ის წამოვა, ხო მართალია, თუ წყალია წყალი, თუ ღვინო ღვინო. ადამიანის პირი იმას ლაპარაკობს გულში რაც აქვს. ხო არ დაგღალით. როდის და რატომ გადაწყვიტეთ რომ მღვდელი გამხდარი იყავით, როდის აშენდა ტაძარიო? თუ ამ ტაძრის აშენებას გულისხმობთ 2014 წლის 19 აგვისტოს ჩატარდა პირველი წირვა. რაც მღვდელი იმიტომ გავხდი რომ პირველ რიგში ასე ინება ღმერთმა, მაგრამ მეორე რიგში იმიტომ რომ მე მინდოდა რომ ღვთის სამსახურში ყოფილიყავი. თუმცა მხოლოდ მღვდელი არ არის ღვთის სამსახურში. თქვენ თითოეული ხართ ღვთის მსახურები, ოღონდ როდის? ნახეთ, მოციქული იაკობი ასეთ რამეს ამბობს. ღვთის მსახურება უბიწო და სწორი ღვთისმსახურება არისო, ქვრივებისა და ობლების დახმარება მათ გასაჭირში და საკუთარი თავის დაცვა ამ წუთისოფლის ამაოებისაგან. ეგ რას ნიშნავს ნახე? ერთი ის რომ გაჭირებულს რო ნახავ დაეხმარო და მეორე ის რომ შენ რო ზნეობრივად სწორად იცხოვრო. აი მაშინ იქნები ღვთისმსახური. ესეთ შეიძლება იყოს მღვდელიც, შეიძლება იყოს ერის ადამიანიც და ნებისმიერი პროფესიის ადამიანი. თუ აი ასეთი შეგნებით ცხოვრობს. ტკივა თუ არა ადამიანებს როცა კვდებიან. გააჩნია როგორ კვდებიან. როგორ გარდაიცვლებიან უფრო სწორად. ზოგი ასე და ზოგი ისე. რა არის ცხოვრებაში ყველაზე მნიშვნელოვანი? წეგან, რა არის თქვენი აზრით ყველაზე მნიშვნელოვანი? რა არის? უფლის გზითია რა? შენ რას? ადამიანობა, ქრისტიანობა, შენ რას? სიცოცხლე. სამერამ შეიძლება დავსახელო. საოთხი დაასახელი, რა გვეჭგარი? ადამიანობა, ღვთის მორჩილობა და პატრიოტიზმი და ასე ქრისტიანობა და რელიგიის წესების დაცვა. კი ბატონო, აბა შენ რა სიტყვი? უფლის გზით ვიაროთ. რა დაგვეხმარება იმაში, რომ უფლის გზით ვიაროთ? ჯერ შენ რასაც ამბობდი ის თქვი და მე რეჩ? დიახ? კეთილი რო იყო კი ბატონო. ისე უნდა შევეცადოთ, რომ ჩვენ დავაკეთოთ სიკეთეები და რამდენი სიკეთესაც გავაკეთეთ, მერტი იმას ასმაგად გადაგვიქცეს. კი ბატონო. ღვთისმოშიშნი რო იყოთ, აი ესეც არის კარგი. რა არის ღვთისმოშიშება? ანუ ის არის რომ ღმერთი შენთვის იმდენად კარგი არის, რომ
შენ ყველაფერს გააკეთებ, რომ აი ღმერთი პირასის გეტყვის ყველაფერს გააკეთებ. და შიში რა შუაშია? რა არის ღვთისმოშიშება? არა, ძალიან მნიშვნელოვანია ეგ და მოდი გავმარტოთ, რა არის ღვთისმოშიშება? ღვთისმოშიშება არის, რომ მეც და მოჩილები და თუ საქმეს არაფერს არ გააკეთებ. შიში? ღმერთს შეაშინებ. შენ გონია რომ ღმერთს შეაშინებ? ღმერთმა რომელმაც ეს სამყარო შექმნა, ჩვენ რამითი ღმერთს შევაშინებთ, რამით? ჩვენ რა შევშინდით? ვერატო უნდა შევშინდეთ თუ უყვარვართ? არა, სხვა რაღაცა, სხვა მოგაბრძოლოთ ხუთი საქმე. ღვთისნების გარეშე ვერავინ ღმერთი თუ არ დაუშვებს რაღაცას, ვერავინ არაფერს გაგვიკეთებს. მოდი ახლა ესე ვთქვათ. სამნაირი შიში ვთქვათ. გინდათ? აი დავუშვათ პირველი შიში დამწყებთა შიში. პირველი საფეხური, აი წარმოედგინეთ რომ სამი საფეხური აქვს კიბეს. პირველი საფეხური, პირველი შიში რა შეიძლება იყოს? მე ცუდად არ მოვიქცე, იმიტომ რომ რამე უბედურება არ მომივიდეს. გესმით? აი რაღაცა არ დამემართოს ცუდი და მე ამიტომ არ ვაკეთებ ცუდ საქმეს. ეს არის პირველი შიში. მეორე შიში. აი მაგალითად მე ხომ მყავს მეგობრები. თქვენ როგორ ფიქრობთ, ახლა მე ჩემი მეგობრებისა მეშინია? ხო არ მეშინია, მაგრამ მეგობრების გულის ტკენისა ხო მეშინია? აი რომ ჩემს მეგობარს რაღაცის გამო გული არ ვატკინო და მან არ იფიქროს რომ რა ცუდად მოვეკეცი. გესმით? მაგის ხო მეშინია. აი, როდესაც ღვთის მიმართ ესეთ დამოკიდებულება აქვს ადამიანს, რომ აი მე ხო ღმერთს უყვარ ვარ და მე არ გავაკეთო რამე ისეთი, რომ მას გული ვატკინო. გესმით? არ დავამწუხრო. და მესამე და ყველაზე მთავარი შიში, რომელსაც უკვე ეწოდება სიყვარული. ნახეთ, შენ რა ქვია სახელი? ანდრია. აი დავუშვათ, მოდი ჯერ ადამიანებზე ვიტყვი. დავუშვათ მე, იმიტომ კი არ ვაკეთებ ისეთ რაღაცას, რაც დავუშვათ აი ანდრიას ვეხმარები. იმიტომ კი არა რომ მეშინია რომ რამე უბედურება არ მომივიდეს. არც იმიტომ რომ ანდრიას კეთილგანწყობა არ დაიკარგოს. არამედ იმიტომ რომ თავად ანდრია მიყვარს. მას უყვარ ვარ თუ არა, მე მაინც გავუკეთო სიკეთე, გესმით? უყვარ ვარ თუ არა, ჩემზე ამას ფიქრობს თუ იმას ფიქრობს, მიუხედავად ყველაფრისა, ანდრია გიყვარს და იმიტომ გავუკეთო ეს სიკეთე. აი ეს არის უკვე სრულყოფილი შიში, რომელიც შიშსაც უკვე ეწოდება სიყვარული. გესმით? ამაზე მე კიდე ცოტა რომ გაიზდებით, მე ვილაპარაკოთ. მეც ხო გავიზდები და თან ცოტა მეტი მეწოდინებ. ახსარება რა არის და რატო უნდა ჩავაბაროთ? ახლა მაგალითად ტალახში რო ჩავარდე, რატო უნდა გარეცხო შარვალი? ან კაბა, რატო უნდა გარეცხო? იმიტომ რომ უფრო ლამაზი იყოს. ლამაზი იყოს და რო არ გავრეცხოთ რა მოხდა? აბა შენ გითხარი, არ გითხარი. ჭუჭყიანი, მე რა ჭუჭყიანი იყოს, რას გვიშლის? რა დაშავდება ჭუჭყიანი რო იყოს? მასა ისე სკოლის საუბრებია, ტახტ ჩავარდნილი მონეტა რო არის მოთხრობა, ხო? ეგ საინტერესოა. მოთხრობაზე არის მე მგონი, ეს ყველაფერი ეხლა. რომ ან ჩვენც თუ არ გავიწმინდეთ, აი ტახტიან მონეტას დავასრულებთ. აი ტალახში ჩავარდნილი მონეტა რო თქვა, კიდევ მონეტა გაერეცხა, მონეტის მობილად არის ადამიანი გამოსახული და თუ არც გავიწმინდეთ ჩვენ დავჭერთ ცოდვილები. კი ბატონო, აი ნახეთ, წმინდა ვასილი დიდი ასეთ რამეს ამბობს. ალბათ მაგაზე ამბობთ, იქ ეგ წერია. თითოეული ადამიანიო ტალახში ჩავარდნილ მონეტას გავსო. მე მაქვს ხოლმე ბავშვები რომ მოდიან 20 თეთრიანი, თუ ვიპოვე, აი 20 თეთრიანი. ირემი ხო ხატია. მე ამას ამოვთხრი ხოლმე ტალახში. და ბავშვებს ვაჩვენებ. აბა რა არის მეთქი გამოსახული, რა ხატი?
ბავშვებმა არ იციან რა ხატი. მე ცოტა რომ გაასუფთავებ, ირემი ხო გამოჩნდება. და ადამიანი გავსო, წმინდა ბასილი დიდი ამბობს, ეს მე-4 საუკუნის დიდი მღვდელმთავარი იყო. ადამიანი გავსო ტალახში ჩავარდნილ მონეტასოდან. ოღონ აქ თუ ირემია გამოსახული. ადამიანი რომ მონეტა იყოს, მასზე გამოსახულია ქრისტე. იესო ქრისტეა გამოსახული. რაც უფრო გაასუფთავებ ამ მონეტას, ხო ირემი გამოჩნდება. და ადამიანი რაც უფრო განიწმენს თავის გულს, ქრისტე გამოჩნდება მასში, ანუ ქრისტეს თვისებები გამოჩნდება. მოდი ახლა ჩამოვთვალოთ, თქვენ როგორ ფიქრობთ, როგორი თვისებები შეიძლებოდა ქონოდა და როგორი თვისებები აქვს ქრისტეს. აი თქვენი აზრით, თითო რომ დავასახელოთ. შენ რას ფიქრობ, აი ქრისტე როგორია? მოსიყვარულე კიდევ, ერთგული კიდევ, კეთილი კიდევ, გულთბილი. თამდაბალი, გულწრფელი, მორწმუნე, მოსიყვარულე. ნახეთ რა საოცარი თვისებებია და თუ ადამიანი ხშირად ამბობს აღსარებას და გულს განიწმენს, აი ზუსტად ეგეთი თვისებები გამოჩნდება ადამიანში. გესმით? და თუ ადამიანი არ განიწმენს გულს, ეგ თვისებები არ ექნება. მაშინ პირიქით იქნება, თქვენ ხო ამბობთ ქრისტე ერთგულია, ის ორგული მოღალატე იქნება. ხო ამბობთ თამდაბალი ადამიანი ამპარტავანი იქნება, მოსიყვარულე კი არ იქნება, აი მრისხანე და ანჩხლი იქნება. გულთბილი კი არ იქნება, გულცივი იქნება. გესმით? თუ ადამიანი არ ამბობს აღსარებას. ხო და ახლა წარმოიდგინეთ, დიდი ხანი ადამიანმა რომ ხელები არ დაიბანოს, აი ერთი თვე რო არ დაიბანოს ხელები, კარგ დღეში ექნება? და ერთი წელი რო არ დაიბანოს და დაბადებიდან რო არ ქონდეს დაბანილი? ხო და ზოგი ეგეთია. აღსარება ნიშნავს, რომ შენი სული და გული დაიბანო. ზოგს დაბადებიდან არ დაუბანო. და ხელებს თუ მაშინვე დაეტყობა ჭუჭყი, ჩვენი სული და გული არ ჩანს და თითქოს არ ეტყობა, მაგრამ ურთიერთობებში იცი როგორ ეტყობა? ვისი გულიც განწმენდილია, სხვაგვარად მეტყველებს, სხვაგვარად ფიქრობს სხვაზე, სხვაგვარად ექცევა. ვინც არ განიწმენს გულს, ეგრე ექცევა და ვინც განიწმენს, ის სხვაგვარად ექცევა და ასე შემდეგ. რა მნიშვნელობა აქვს ტაძარში ლოცვის მოსასმენად? ძალიან. რა მნიშვნელობა აქვს ტაძარში ლოცვის მოსასმენად დროულად მისვლას და დასრულებამდე იქ დგომას? ის მნიშვნელობა აქვს, რომ სრულყოფილად დაესწრო წირვას. თუმცა თქვენი ტოლი ბავშვისთვის თუ ის იქნება დაუშვათ, აი გაგიჭირდებათ არა? შეიძლება რომ ჩამოჯდე იქ და ისე მოусმინო. უფალს ეგ კი არ გაანაწყენებს თუ ჩამოჯდები და ვერ გაძლებ. მაგრამ ვინც გაძლებს, ეგ უკეთესი იქნება. გესმით? ესე რომ ყველამ თავისი ძალების მიხედვით უნდა მოусმინოს იმ წირვას. თუმცა იჯდები თუ იდგები, უნდა ჩუმად იყო და ლოცვის სიტყვებზე იფიქრო. არა იმაზე, რომ დაუშვათ იქ ტელეფონში ეს თამაში როა იქ როგორ გააკეთებ. შეიძლება წირვაზე იდგე და სხვა რაღაცაზე ფიქრობ. ეშმაკი ცდილობს, რომ შენი გონება მოიტაცოს და სხვაგან წაიყვანოს. აი პატერიკი როა ხო გაქვთ ნანახი. ტაძარში რო ლოცულობენ და ზოგი ამაზე ფიქრობს, ზოგი ამაზე ფიქრობს. რატომ არის დაწესებული მარხვა ოთხშაბათს და პარასკევს? ამაზე თქვენ უნდა მითხრათ პასუხი. რატომ მაინც და მაინც ოთხშაბათს და პარასკევს და არა ორშაბათს და ხუთშაბათს? რატომ? აი ოთხშაბათს ქრისტე იუდა ისკარიოტელმა ფულის გამო გაყიდა 30 ვერცხლის გამო და პარასკევს კი ქრისტე ჩვენთვის ჯვარზე გაეკრა, ჩვენს გადასარჩენად. ამიტომ ჩვენ თუ ოთხშაბათს და პარასკევს მარხულობთ, ამით უფალს ვეუბნებით, რომ უფალო, ჩვენ ვართ შენი ერთგული, ჩვენ გვინდა რომ შენს ხარეს დავდგეთ და არ დავდგეთ იმ ადამიანების ხარეს,
ვინც შენ გაგცა, გაგყიდა და ვინც შენ ჯვარს გაგაკრა. გესმით? ისე რომ ნელა რომ წამოიზდებით. თუმცა მარხვა მარტო ის კი არა რაღაც შეჭამო და არ შეჭამო. ეგეც რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია, მაგრამ მარხვა ის არის შეიკავო ყველაფერი იმისგან თავი, რაც გიყვარს. ახლა მაგალითად დღეს ხო არის მოკლედ აი სენია ეს ტელეფონები რა. და იცი რამდენი ადამიანი დაზიანდა მაგითი. სხვათა შორის არ ვიცი ჩინეთში თუ იაპონიაში აი სამედიცინო უნივერსიტეტში სპეციალური ფაკულტეტი არის დაწესებული აი ამ განხრით რომ სპეციალისტები ჩამოაყალიბონ გაჯეთ დამოკიდებული დაზიანებული ბავშვების სამკურნალოდ. ეს ნიშნავს რომ უკვე კატასტროფა. რადგან ეს როგორც ერთი დარგი და მიმდინარეობა სამედიცინო ფაკულტეტში ესე რომ ეს სერიოზული პრობლემა. სულ სხვა გვარები არიან ბავშვები, ვისაც შეხება აქვს ბუნებასთან, მდინარესთან, კლდესთან, მცენარესთან. სულ სხვა გვარია ბავშვი, რომელიც აი მითი არის მოწამლული. ისე რომ აი გაუფრთხილდით, ჯერ თვალებს გაუფრთხილდით, მერე თქვენ ფსიქიკას გაუფრთხილდით. სხვაგვარად მშვიდია და მოსიყვარულეა ბავშვი და ურთიერთობებში უფრო ლაღი, ვისაც ბუნებასთან აქვს შეხება. და სხვაგვარია ბავშვი, რომელსაც აი ამ გაჯეტებთან აქვს ურთიერთობა. ის არამც თუ ბავშვებთან, მშობლებთანაც კი ხშირად გაღიზიანებულია. და აი წესიერად სიტყვა შეიძლება ვერ უთხრას. ვინც აი მეებზე დამოკიდებული ტელეფონებზე. გესმით? აი გაუფრთხილდით. რას მოგცემთ ტელეფონი? ეხლა წარმოიდგინეთ, დავუშვათ აი სპორტსმენები არ ხართ? ხო ხართ? დავუშვათ აი არის მოჭიდავე. ერთი დღის განმავლობაში 3 საათს ვარჯიშობს, მეორე 1 საათს ვარჯიშობს და 2 საათს ტელეფონში ატარებს. ესენი შეჯიბრზე ტატამზე უნდა შეხვდნენ. ვის აქვს მეტი შანსი გამ? ხო და რას არგებს ამას ეს ტელეფონის თამაში? არაფერს. ხო და დაფიქრდით იმაზე მომავალში რა შედეგებს მოიტანს ეგ. ჯობია განვითარდე რაღაცაში, მეცნიერება იქნება, სპორტი იქნება, ხელოვნება იქნება. ვიღაც თუ 3 საათი სიმღერაში ვარჯიშობს და მეორე 1 საათი და დანარჩენს ტელეფონში ტყუილად კარგავს დროს, ორივე გავა სცენაზე. მაგრამ ორივე ერთნაირად გავა? არ გავა. და ესე ყველაფერში დააკვირდით. ტყუილად დაკარგულ დროს ვერაფრით ვერ დაიბრუნებ. ტყუილად დაკარგულ ჯანმრთელობას მკურნალობით აღიდგენ. დაკარგულ ფულს გამოიმუშავებ. დაკარგულ ურთიერთობებს სინანულით, თამდაბლობით გამოასწორებ და დაიბრუნებ, მაგრამ ვერაფრით დაკარგულ დროს ვერ დაიბრუნებ. დღეს არის 19 ოქტომბერი 2025 წელი. და არის დაახლოებით 3 საათი, ხო, სიტყვაზე ვამ. 2025 წლის 19 ოქტომბერი აღარასოდეს აღარ დადგება. ეს წავიდა, ჩაიარა, მორჩა. გესმით? ის მეორეჯერ აღარ მოგეცემა. არც ერთი დღე არ განმეორდება და მეორეჯერ არ მოგეცემა. ამიტომ ყველა დღეს, ყველა საათს, ყველა წუთს გაფრთხილება უნდა. ასეთი ტერმინი არსებობდა ჩვენს პატარაობაში და ეხლაც მაშინ უბრალოდ ამაზე ჩვენ არ ფიქრობდით. ნეტა ესე ეთქვა ჩვენთვის ვიღაცას. მოდიო დრო მოვკლათო რაღაცით. და ხა თქვენ როგორ ფიქრობთ? მოსაკლავი დრო აქვს ადამიანს? აი წარმოიდგინეთ რომ ფეხბურთი ხო გიყვართ, მე ბავშვობიდან ძალიან მო. დავუშვათ გუნდი აგებს 1-0-ს. ხო იცით რომ 90 წუთია სრული მატჩი. არის 4 როგორ? დავუშვათ 98 წუთია. ჩვენ ვართ ერთ გუნდში. ვაგებთ 1-0-ს. როგორ ფიქრობთ, ჩვენ ახლა დასაკარგი დრო გვაქვს? არა გვაქვს დასაკარგი დრო. ჩვენ რა ძალი და ღონე გვაქვს, უნდა შეუტიოთ, ხო მართალია, რომ გავათანაბროთ. გესმით, იქ დასაკარგი დრო. ახლა წარმოიდგინეთ, რომ ჩვენ ჩვენს მეკარესთან წავიღოთ ბურსი და იქ უბრალოდ ვათამაშებდეთ და დრო გაგვყავდეს. სწორი იქნება? ეგ ხო გუნდის ღალატი იქნება. ასე რომ დასაკარგი დრო ადამიანს არ აქვს. როგორ?
ასეთი დაკარგვა მოიგებს. ხო, არ გამო, ამიტომ უნდა ყურადღება უნდა. როგორ მეხმარება ღმერთი მაშინ, როცა ცუდად ვარ ან მეშინია. ბავშვებო, ბევრი შემთხვევები არსებობს იმისა, რომ ღმერთი ადამიანებს ეხმარება. ზოგჯერ ეს პირდაპირ ხდება. აი, მოდი ჩემ ერთ ამბავს მოგიყვებით. თუმცა მანამდე აი სიტუაციას გააჩნია მოკლედ რა, ბევრი შემთხვევა ისე, რომ აი ადამიანების ცხოვრებაში ღმერთი პირდაპირ ჩარეულა ესე. ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი, წმინდანები ჩარეულან მის ცხოვრებაში და რაღაც სასიკეთოდ დამთავრებულა. მთავარია ადამიანი ღმერთს ენდობოდეს, მისი სწამდეს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მთავარია რომ ილოცო და ღმერთს მიმართო. იცი როგორ მიმართო? აი დაუშვათ კარაქიანი პური რო გინდა და დედას რო ეტყვი რომ დედი იქნება გამიმზადო. ხო ესე უბრალოდ ეუბნა. აი ეს ღმერთსაც ეგრე უნდა უთხრა. უბრალოდ რაც გჭირდება უთხრა. რაც გიჭირს, რაც გაწუხებს ის უთხრა უბრალოდ. არ ჭირდება იმას მაღალფარდოვანი სიტყვები. გესმით? რომელი ლოცვები წავიკითხოთ დილით და საღამოთიო, ამაზე ვისაუბრეთ. არის ლოცვანებში ბავშვებო, დილის ლოცვა, ძილად მისვლის ლოცვა. შეიძლება ის ერთბაშა თქვენთვის დიდი იყოს, მაგრამ რასაც შეძლებთ, ის მაინც უნდა ილოცოთ. რატომ მოსდის ცუდი რაღაც კარგ ადამიანსაც? რატომ მოსდის და სრულყოფილი ჩვენ არავინ არ ვართ. ყველანი ცოდვისკენ ვართ მიდრეკილები. ყველა შეიძლება შეცდომა მოგვივიდეს. მაგრამ ადამიანს აქვს შესაძლებლობა გააცნობიეროს თავისი შეცდომა, შეინანოს და გამოასწოროს. როგორ უნდა ვესაუბრო ღმერთს ისე რომ მესმოდეს პასუხი? აი ესე უბრალოდ უნდა ესაუბრო. უბრალოდ და პასუხს ღმერთი შეიძლება რომელიმე ადამიანის პირით გითხრას პასუხი. შეიძლება აი სახარებას რომ მკითხულობ სახარებიდან გითხრას პასუხი. ან მაგალითისთვის ვიტყვი. დაუშვათ. შენ გინდა რომ სადღაც სოფელში გაგიშვან მშობლებმა. დაუშვათ მეგობართან ერთად გინდა რომ მეგობრის სახლში გაგიშვას. და მიდიხარ ხატებთან და ლოცულობ. უფალო, შენ შემეწიე თუ შენთვის მოსაწონი იქნება ეს, სათნო იქნება შენთვის. რომ მშობლებმა გამიშვან. ანუ ჯერ ღმერთს ეუბნები და მერე მიდიხარ მშობლებთან და ეუბნები. ხო, ასე და ასე მინდა და გამიშვით. თუ მშობელი გეტყვის რომ გაგიშვებ, კარგი წადი, ესე იგი ღმერთიც გიშვებს, რომ წახვიდე. გესმით? მაგრამ მშობელმაც უნდა ილოცოს, რომ უფალო, შენთვის თუ სათნო იქნება, რომ შეგვეწია, რომ ჩვენს მშვიდობით გავუშვათ. თუ მშობელი გეტყვის რომ არ წახვიდე, მაშინ უნდა მოითმინო. რადგან შენ ხო ილოცე ღმერთის წინაშე, სათვალე რომ ღმერთს არ უნდა რომ წახვიდე. ეხლა რატო არ უნდა ღმერთს რომ წახვიდე? იქნებ იქ რაღაცა ხიფათი გელოდება და იმას გარიდებს. შენ თუ მაინც იტყვი რომ არა უნდა წავიდე, შეიძლება რაღაც განსაცდელი იყოს. აი მაგალითად არაერთხელ ყოფილა რომ ადამიანი დაუშვათ საჭესთან ნასვამია და სუფრაზე ეუბნებიან რომ არ დაჯდე ნასვამი, არ წახვიდე, შვიდაჯერ ეუბნებიან. ის მაინც ჯდება და მიდის. და მე ძალიან ბევრი უბედურებები ხდება. ჯობია დაუჯერო რომ გეუბნებიან, იქნებ ღვთისგან არის და რაღაცას გარიდებს და ამიტომ გეუბნებიან. გესმით? ისე რომ ვიღაცა რაღაცას რო გეუბნება, დაფიქრდი. იქნებ ღვთისგან არის ის, რასაც გეუბნებიან. რა უნდა გავაკეთო, როცა ეკლესიაში ვარ და ვერ ვიგებ რას ამბობენ? რა არის იცით ეკლესიაში ძველ ქართულად იკითხება ლოცვები. ნელ-ნელა თქვენი ყური შეეჩვევა და გაიგებთ რას ამბობენ, თქვენიც აით რომ მთელი გულის ყურით უსმინოთ და საიმისოს თქვენ რო გჭირდებათ, ღმერთი აუცილებლად გაგაგებინებთ. შეიძლება ყველაფერს ვერ იგებდე, მაგრამ რაღაცას გაიგებ ისეც, რაც შენ ცხონებისთვის უკეთესი იქნება. ღმერთს უყვარ ვარ მაშინაც კი, როცა ცუდად ვიქცევი, ღმერთს მაშინაც უყვარხარ.
მაგრამ ეხლა ნახეთ დაუშვათ სიცივეში უქუდოთ რომ გარეთ გადიხარ და რომ ცივდები და მერე სურდო გაქვს და მერე ერთი კვირა სიცხიანი სახში უნდა იყო. დედას ხო მაშინაც უყარხარ და მაშინაც როცა ქუდს დაიფარებდი და გახვიდოდი გარეთ. ხო ორივე შემთხვევაში უყარხარ. მაგრამ ერთ შემთხვევაში კარგად ხარ, მეორე შემთხვევაში ვერ ხარ კარგად. ღმერთს უყარხარ, მაგრამ შენ რო შენ თავს ავნებ რამეს იმ ცუდი საქციელებით. რას ნიშნავს, როდესაც რეკავს ზარი ეკლესიაში? ეგ იმას ნიშნავს, რომ ქრისტე ყველას მოუხმობს, მოდითო და ადამიანის სინდის აღვიძებს. დაუშვათ ვიღაცა კვირა დღე დადგა, კვირა დილა და ხო ყველა ტაძარში უნდა იყოს. ვიღაცას ბალიზე უდევს თავი და ზინავს, ამ დროს ზარის ხმა ესმის. ეს ზარი მის სინდის აღვიძებს და ეუბნება, ეხლა ბალიზე კი არ უნდა გედოს თავი. უნდა გამოეთხოვო ცოტა ხანი ბალის და ტაძარში მოხვიდე, რომ შენი სული გადარჩეს. აი მაგისკენ მოუწოდებს. იმიტომ რომ ზარი რეკავს, რა აი დავუშვათ აქ ხო ზარი რეკავს ჩვენს ტაძარში. აი აქ რკინიგზის სადგურის დასახლება ქვია ამას. გორის ერთ-ერთი უბანია. ზარი ყველგან წდება. და ეუბნება რომ უფალი ეუბნება, მოდით რომ გადარჩეთ. აი მაგიტოა ზარი. თქვენი აზრით ტონთიოს მთაზე ოქროს მთას მართლა მაგიტომ ეძახიან რომ საგანძური შეინახა ეს არის ერის მთავარმა სტეფანოზმა. მე სამწუხაროდ ამ შეკითხვის პასუხი არ მაქვს. ვერ გეტყვით ყველა თუ რაღაცეები არ გითხრათ, მაგრამ თუ კიდე მოგვიწია შეხვედრა, ვეცდები რომ მოვიძიო ეგ ამბავი. როდის გადაწყვიტეთ ეკლესიაში წასვლა და რატომ? ეკლესიაში წასვლა აი მოდი ვიტყვი პირველად ახსარებაზე წასვლა რატო გადაწყვიტე. მე მყავს ერთი მეგობარი, რომელსაც ბონდო ქვია სახელად და მან ასეთი რამე მითხრა, რომ მე სხვათა შორის თქვენზე დიდი ვიყავი პირველად ახსარება რო თქვი, მე-9 კლასში ვიყავ. მითხრა რომ წამოდიო, თვითონ დადიოდა ტაძარში. წამოდიო, იციო ახსარებას რო ამბობო, მოძღარს რო ეუბნები ახსარებასო. უკანო ვინცგანანო იმათ არ ესმითო, მარტო ერთ ადამიანს ესმის. ხო და რაღაცნაირად მაგან მომხიბლა, რახან მარტო ერთს ესმის მეთქი. წამოვალ მეთქი. მაგრამ ნახეთ რაშია საქმე. წმინდა იოანე ოქროპირი ესეთ რამეს ამბობს. დიდი მღვდელმთავარი იყო ესეც მე-4-მე-5 საუკუნეში. თუ ადამიანი ეხლა არ იტყვის ახსარებას ერთი ადამიანის წინაშე, აი ღვთის წინაშე რო წარდგება ყველა ადამიანი, ვინც კი დაბადებულა, ყველას თვალწინ ცხადი გახდება იმ ადამიანის ცოდვები, ვინც ახსარებას არ ამბობს. ეხლა თქვენ როგორ ფიქრობთ? რა ჯობია ერთ ადამიანს ღვთისგან დადგენილ მოძღვარს უთხრა ის რაც შეგეშალა, თუ თელმა აი დღეს ხო 8 მილიარდს გადაცდა ჩვენი რიცხვი ადამიანებისა და მანამდე კიდე რამდენი მილიარდს უცხოვრია და ჩვენ შემდეგ კიდე რამდენი იცხოვრა. ყველას თვალწინ რო ცხადი გახდეს შენი შეცოდება. რა ჯობია? არა და ეს უეჭველად ესე მოხდება. ეს საეკლესიო სწავლება. ამიტომ მე მერჩივნე ერთი ადამიანის წინაშე მეთქვა. მე მგონი არ შემცდარვა, თქვენ რა სიტყვით? რამდენი წელია ღვთის ტაძარში ხალხისთვის ქადაგებთ? 2012 წლიდან. რამდენი წელი გამოდის? როგორ დავეხმარო ადამიანებს რომ კარგები იყვნენო? როგორ და თქვენ იყავით კარგი და რომ დაინახავენ რომ აი ესეთი საქციელი კარგია მოეწონებათ, მათაც მოუნდებათ. ხო არის ხოლმე რომ აი ვიღაცა გემრიელად რომ მიირთმევს რაღაცას და ისე გემრიელად ჭამს რომ მოგანდომებს. არ მშიოდა, მაგრამ ისე გემრიელად ჭამდაო რომ მეც მომანდომა.
აი ესეთი გემრიელი ქრისტიანები უნდა იყვეთ, რომ სხვასაც მოანდომოთ, რომ ეგეთები გახდეთ. სანთელს რატო ანთებთ? სანთელს რატო ანთებთ? მე ვიცი რომ დაგღალეთ ახლა, ხო? ძნელია ეს საუბარი. რატო ანთებთ სანთელს? რატომ აბა? უფლის საპატივცემულოს. ხო, უფალს რო შეწირო, არა? უფალს შეწირო. კიდე რატო ანთებთ სანთელს? ეს სანთელი ჩვენ ანთებულ გულს უნდა გამოხატავდეს ბავშვები. აი სახარების დროს ანთებ დაუშვათ სანთელს, ხო? ლოცვის დროს ანთებ სანთელს. სხვადასხვა ეს სანთელი შენ ლოცვაშიც გეხმარება, თუ დაკვირვები ხართ. სანთელს რო ანთებ, აი სახლში ზოგს კანდელი უნთია, ჩვენ სახლში ყოველთვის კანდელი გვინთია. განა იმიტომ რომ სასულიერო პირია, მანამდე სულმენთო ხოლმე კანდელი. კანდელი რო ანთია ხატებთან, აი თითქოს სახლში სულ რომ არავინ არ არის და კანდელი ანთია ხატებთან, თითქოს რაღაცა სიცოცხლე არის სახლში. და ლოცვაც უფრო მეტად გიადვილდება. თან ეს კანდელი რო გინთია სახლში, იმას ხო ზეთი ჭირდება რა, ზეთი უნდა ჩაასხა, იმას მოვლა ჭირდება ყოველ დილით და საღამოთი გაასწორო ის კანდელი ხელახლა ანთო. ანუ ეს ფაქტიურად შენი შესაწირია ღვთისადმი. რომ ღვთის ხატების წინ ანთო ეს კანდელი. რა სიამოვნებთ ყველაზე მეტად როცა ბავშვებთან საუბრობთ. ყველაზე მეტად სიამოვნებს მე რო ვეკითხები ხოლმე და რო იციან რაზეც ვისაუბრეთ. და ახლა თუ ისე მოიქცევიან როგორც საუბრობთ ხოლმე, ეგ ხო გლად უკეთესი. როგორ მოიქცე როცა უსამართლობას ვხედავ. როგორ იქცევით ხოლმე? აი როცა უსამართლობას ვხედავ, როგორ იქცევ? ძალიან ძნელია იმ მომენტში, როცა უსამართლობას ვხედავ. მაგრამ თუ ღმერთს მიენდობი, აუცილებლად შენი სიმართლე გამოაშკარავდა. არ არსებობს რომ ეგ დაიმალოს. შეიძლება ერთი დღე და ორი დღე დაიმალოს, ვიღაცამ თავისი ლაპარაკით ესე წარმოაჩინოს, რომ შემტყვანი იყავ. მაგრამ არა საბოლოო ჯამში. საბოლოო ჯამში გამოცხადდება ყველაფერი. ისე რომ უნდა მოითმინო, უნდა მოითმინო. თუმცა თუ გეკითხებიან, უნდა თქვა, რომ ასე იყო, ასე იყო, ასე იყო. მაგრამ თუ მაინც შენ სიმართლეს არაფრად არ აგდებენ, მაშინ მოითმინე, მიანდე ღმერთს და ღმერთი გამოაშკარებს თავის დროზე აუცილებლად. როდის უნდა დავიწყოთ აღსარების ჩაბარება? როცა ხვდები, რომ აღსარება არის საჭირო. ასაკი განსაზღვრული ამის საამისოთ არ არის. ზოგმა შეიძლება 7 წლისა თქვას აღსარება და ხვდებოდეს აცნობიერებდეს. ზოგი შეიძლება 9 წლისა ვერ აცნობიერებდეს. გესმით? ამიტომ მოძღვართან ურთიერთობა საჭირო და მოძღვარი თვითონ გეტყვის, რომ ეხლა შენ აღსარება უნდა თქვა. ეგ ინდივიდუალურია, რაღაც ერთი განსაზღვრული ასაკი არ არსებობს. თუმცა 7 წლის ზემოთ უკვე შეიძლება რომ აღსარება ითქვას. რატომ უნდა დავარქვათ შვილს წმინდანის სახელი? რატომ უნდა დავარქვათ, იცით? მაგალითად მე ჩემს პირველ შვილს დავარქვი იოანე. ჩვენ სოფელში არის წმინდა იოანე ნათლისმცემლის სახელობის ტაძარი. და მე მის დამი აი ამ იმედის გამო მე რომ აქ ამ დიდი წმინდანის იმედი, ჩემს შვილს მისი სახელი დავარქვი, რომ ის იყოს ჩემი შვილის მფარველი წმინდანი. არ ჯობია წმინდანი მფარველად ყავდეს ჩვენ შვილს. ვიღაცას გიორგის არქმევენ, წმინდა გიორგის საპატივსაცემად. ვიღაცას ელენეს არქმევენ, ვიღაცას თამარს არქმევენ და ასე შემდეგ. ჩვენ ამით ფაქტიურად ამ წმინდას ვეუბნებით, რომ წმინდაო გიორგი, შენ დაიფარე ჩემი შვილი. მე შენ სახელს ვარქმევ, შენ საპატივსაცემად. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. თუმცა დღეს მოდაში შემოვიდა მოდასაც ვერ დაარქმევ, ცოტა რაცა 1000 გვარი ქარი გაიტაცებთ ხოლმე ადამიანებს და ხარა უცნაურ სახელს მოიფიქრებენ, ხარა უცნაურ სახელს. ეს ქრისტიანული ტრადიცია. ძალიან კარგი ტრადიციაა, რომ ამა თუ იმ წმინდანის სახელი დაარქვა. ვიღაცა ითვალისწინებს, რა რომ ვეუბნებით, ვიღაცა არ ითვალისწინებს. ეს მათი გადასაწყვეტია.